დაბრუნდით, პირველ ორ ნაწილში მიმოვიხილეთ ზღაპრები, შემდეგ ძაღლების ფსიქოლოგია და მივადექით განათლების თემას, რომელიც ერთ-ერთი პრიორიტეტულია ყოველთვის ჩვენი გადაცემისთვის და ამჯერად ტელეეკრანებთან უხმობთ 16-დან 18 წლამდე მოსწავლეებს და მათ მშობლებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კიდევ ერთი ძალიან მაგარი შანსი და პირველად ეძლევათ ეს შანსი, რომ მიიღონ სტიპენდია UWC კოლეჯებში, ვისაც ქონია შეხება ამ კოლეჯებთან, ალბათ ეს აბრევიატურა ეცნობა, მაგრამ უკეთესად რომ განვარტოთ ჩვენი მაყურებლისთვის, სწორედ ამიტომ მოვიწვიეთ სტუმრები ჩვენთან გადაცემაში. UWC ერთ-ერთი კოლეჯის დილიჟანის დირექტორი პადეფუტი და თარჯიმანი ნინო გაბუნია დაგვეხმარება იმისათვის, რომ უკეთ გავიგოთ ყველა ზოგადად ამ პროექტის არსი. პირველ რიგში დიდი მადლობა მომბრძანებისთვის და მინდა კითხოთ, განვარტოთ ჩვენს მაყურებელს, რას გულისხმობს კოლეჯების ეს გაერთიანება და რომელ კოლეჯებს აერთიანებს მსოფლიოს მასშტაბით? The United World Colleges are about 50 years old. The first one was founded in the United Kingdom in 1962, and it is a movement that in its own words, strives to unite peoples, nations and cultures for peace and a sustainable future. So it is fundamentally about bringing nations together. ეს გაერთიანება თავისთავად უკვე 50 წელია დაახლოებით არსებობს, 1962 წელს შეიქმნა ეს დიდ ბრიტანეთში. როგორც მისი სახელიდან ჩანს, ეს მოწოდებულია და მისი ძირითადი მიზანი გახლავთ სწორედ ის, რომ გაერთიანოს ადამიანები, ერები, ქვეყნები მშვიდობისა და მდგრადი მომავლისათვის. და რა თქმა უნდა განათლებისათვის. ეს არის მთავარი მიზანი. და აქ შედის ყველაზე ცნობილი და პრესტიჟული კოლეჯები? There are 14 United World Colleges. 2 are new this year, the one in Dilijan and one in Freiburg in Germany called Robert Bosch College. The others are as far apart as Canada and Costa Rica, Hong Kong and Singapore. ჩვენ ვაერთიანებთ 14 კოლეჯს, 2 ახლახანს შეიქმნა, ერთი ფრაიბურგში, ერთი გახლავთ დილიჟანში. ეს საკმაოდ ცნობილი კოლეჯებია და ძალიან ბევრ ქვეყანაში, შესაბამისად 14 გახლავთ, დაწყებული კანადა, ჰონგ-კონგი, სინგაპური, კოსტა-რიკა. წელს პირველად ექნებათ ქართველ ნიჭიერ მოსწავლეებს რომ ერთ-ერთ კოლეჯში მოხვედრ რა ხო შანსი და მაინტერესებს რა პირობებია როგორ რამდენი ადგილია რა და რამდენი ადგილია ხო რასთავარია იქნება შეხარ ნიჭიერი მოსწავლე ნიჭიერია მაგრამ უკვე ასაკიანია ხო რამდენი და როგორ უნდა მოსწავლე ჩემსავით ასაკოვანი აქცენტები This year there will be 6 places for Georgian students, not just in Dilijan but across the movement. 2 will be for Dilijan and 4 elsewhere in Costa Rica, in India, in Germany and in Wales. So there are 6 places. წელს იქნება 6 ადგილი ქართველი სტუდენტებისთვის, არა მარტო დილიჟანში. დილიჟანში 2 მხოლოდ და 4 კიდევ სხვადასხვა ქვეყნებში, ეს იქნება ერთ-ერთი ინდოეთში, ერთ-ერთი იქნება უელსში, გერმანიაში და კოსტა-რიკაზე. და ალბათ ვინც გვიყურებს ახლა უჩნდებათ შეკითხვა, გასაგებია რომ უნდა იყოს ნიჭიერი, მაგრამ რა პირობები მოეთხოვება მას რომ ჩაერთოს პირველ რიგში ამ კონკურსში და შემდეგ შანსი მიეცეს? რაში ნიჭიერი? One of the key principles is that education should be balanced between academics on the one hand and non-academics on the other, so that people grow up to be comfortable, responsible citizens who want to make the world a better place. ძირითადი პრინციპი არის ის, რომ სწავლება თავისთავად განათლების პროცესი უნდა იყოს დაბალანსებული სამეცნიერო და არასამეცნიერო თვალსაზრისით. გარდა იმისა, რომ მოსწავლე იღებს სამეცნიერო ცოდნას, ანუ აკადემიურ ცოდნას, ამას გარდა ჩვენ ვცდილობთ, რომ ხელი შეუწყოთ მის ჩამოყალიბებას, როგორც პასუხისმგებლობის მქონე მოქალაქის. და
რა პროფესიებისადმი სწრაფით უნდა გამოირჩეოდეს მოსწავლე რომ მოხდეს? არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესიას სურს რომ დაეუფლოს? No, I think that one of the great strengths of a UWC education is that it opens up the world to an enormous range of different futures, so that the students will go on to do things that we wouldn't dream that they would do, and find things to do that nobody would have thought could be done. ითით სწორედ რომ არა აქვს არსებითი მნიშვნელობა რა ინტერესები აქვს ჩვენი სწავლების და UWC-ის თვითონ მეთოდოლოგიის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი სწორედ ის გახლავთ რომ ჩვენ ვცდილობთ გაუღოთ სამყაროს კარი მოსწავლეებს და მათ შეუძლიათ უკვე ისეთი ფართო სპექტრი დაინახონ არჩევანის რომ გააკეთონ ისეთი რამ რაზეც ალბათ სიზმარშიც ვერ იოცნებებდნენ და ჩვენს გაოცებული დავრჩეთ იმიტომ რომ შეიძლება არც კი გვეჯეროს რომ ასეთი რამ შესაძლებელია აი რის მიხედვით შეირჩევიან ეს მოსწავლები მე მაინტერესებს უფრო სუექსისგილია ბევრს საკითხები და დეტალები რომელიც პირველ რიგში ჭირდებათ. Well, the first is they must be able to manage the academic requirements of the IB diploma. No, პირველ რიგში მათ უნდა შეეძლოთ დააკმაყოფილონ IB დიპლომას, ანუ საერთაშორისო ბაკალავრიატის მოთხოვნები, აკადემიური თვალსაზრისით, აკადემიური მოსწრების თვალსაზრისით. ანუ მათ უნდა ქონოთ ბაკალავრის დიპლომი, საერთაშორისო ბაკალავრიატის მოთხოვნები, საერთაშორისო, ანუ სასკოლო სკოლის ატესტატი, ეს იგულისხმება? School diploma? Yes. Yes, it's grades 11 and 12. ამის მიღების მოთხოვნა უნდა დააკმაყოფილოს. მას უნდა შეეძლოს, რომ რასაც ითხოვს საატესტატო პროგრამა, აი მოთხოვნების შესაბამისი უნარები და ცოდნა ქონდეს. კარგით, კიდევ არის რამე? Anything else would you like to have? I always say that as well as the academics, students need three things. They need enthusiasm for life, they need generosity to share themselves and to be prepared to help other people, and they need curiosity because they need to be interested in learning over the rest of their lives. ისევე როგორც ნებისმიერ მეცნიერს ალბათ მოსწავლე სტუდენტს უნდა მართავდეს სამი პრინციპი. ეს გახლავთ ენთუზიაზმი, მოწადინებული უნდა იყოს, მიიღოს ცოდნა, გულუხვობა, უნდა მზად იყოს თავისი საკუთარი შესაძლებლობები გაუზიაროს სხვას და ამით მას დაეხმაროს და ასევე რასაკვირველია ინტერესი, რომ სწავლა განაგრძოს მთელი მისი ცხოვრების მანძილზე. ანუ რაღაც კონკრეტული საგანი არ უნდა ვიცოდე განსაკუთრებულად იმისთვის, რომ ეს კითხვები, რომელიც აქვს ადამიანს, რომელიც გაუჩნდება მაყურებელს საუცხოელო. So no, and there is no particular subject which should be known by the student. So რაიმე დოკუმენტაცია არ სჭირდება, არაფერი არ სჭირდება, დავიწერო. Certificates. No, the curriculum is taught in English. So in order to be able to manage the curriculum, students will need to be able to manage the required level of English. But that doesn't mean that they need to be fluent when they start. They just have to be good enough at language to learn the English quickly. ითით სასწავლო პროგრამა ინგლისურ ენაზეა. ეს თავისთავად გულისხმობს, რომ სტუდენტს მოსწავლეს უნდა ჰქონდეს ისეთი დონე ინგლისური ენისა, რომ შეძლოს უბრალოდ გამკლავება ამ პროგრამასთან და მისი ათვისება მოახერხოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის სრულად თავისუფლად უნდა ფლობდეს ენას, როდესაც ის დაიწყებს. ანუ შეგვიძლია ასაკი გადავიკეთოთ და წავიდეთ. თე რა მინდა კითხოთ, სად უნდა დარეგისტრირდეს ან აპლიკაციას თუ არის, სად უნდა გააგზავნოს, რომ ყველანაირი საკონტაქტო ინფორმაცია ვიცოდეთ. ან ვადა თუ არსებობს აი პასიანია უფასოა free of charge charged or No, it is free of charge. There is a website which people can log on to and enter their details to apply, and that will put them in touch with the National Selection Committee, which will then take matters forward.
სწავლა გახლავთ უფასო, არსებობს სპეციალური ვებგვერდი, სადაც შეუძლიათ ადამიანებს დარეგისტრირდნენ და შემდეგ უკვე ეროვნული შერჩევის კომისია შეარჩევს ამ ადამიანებს და გზას გაუყალავს შემდეგი საფეხურებისკენ. იმ 6 სტუდენტისთვის ეს მინდა რომ კარგად განმარტოთ. სრულად ფინანსდება მგზავრობის, ცხოვრების და სწავლის ხარჯები? For these 6 students, all expenses will be traveling and daily allowance and everything will be covered. Yeah? Well, the normal arrangements are that the tuition and boarding fees are covered, but if they go abroad, then usually they are expected to find their own travel costs. ძირითადად არის ხოლმე რომ ფინანსდება სწავლებისა და ცხოვრების თანხები, მაგრამ თუ ადამიანი საზღვარგარეთ მიემგზავრება, ამის შესაძლებლობაც არის რომ მისი მგზავრობის თანხაც იქნეს გადახდილი. როდის არის ბოლო ვადა გვაინტერესებს რომ მოასწრონ? The deadline is quite soon, the 24th of February, so in just about 10 days' time. 24 თებერვლისთვის არის ბოლო ვადა რეგისტრაციის, დაახლოებით 10 დღე დარჩა. და რამდენი ხანი სწავლა არ ვიცი, გამოვტოვე თუ არ გვიკითხავს? The tuition program is 2 years, so it's grades 11 and 12. 2 წელი, მე-11 და მე-12 კლასებისთვის არის. და კიდევ ერთი რამ მაინტერესებს, ამ გაერთიანებაში არსებულ კოლეჯებს და მათ დიპლომებს, ასე ვთქვათ, როგორი წონა აქვს მსოფლიოს ბაზარზე შემდგომ? რამდენად ადვილად ახერხებენ ისინი, თქვათ, სამსახურის პოვნას და დამკვიდრებას თავის ძალიან დიდ კონკურენციაში? It is a very competitive world, but I think I can be absolutely confident in saying that this is probably the most highly regarded university entrance qualification in the world. You can go to all the best universities in the world with an IB diploma, and they all value it, partly because of the kind of study. It is very much centered upon student motivation and learning. იცით მე მესმის რომ ძალიან კონკურენტული გარემოა დღესდღეობით, მაგრამ თამამად შემიძლია გითხრათ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მაღალი დონის და ძალიან პრესტიჟული წინა საუნივერსიტეტო განათლება, საერთაშორისო ბაკალავრიატის დიპლომით თქვენ როგორც ჩვენ ვუწოდებთ აი ჩვენს ატესტატს თუ შეიძლება ასე ითქვას, თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ პრესტიჟულ უნივერსიტეტში მიბრძანდეთ და ნამდვილად მიღებული იქნებით და დაფასებული. მე დარწმუნებული ვარ ახლა Google-ში ეძებენ ამ საიტის მისამართს და ბარემ გითხარით რომ არ იწვალონ. Google this website, please tell us this. It's ge.uwc.org. ჩვენ ამას დავდებთ რასაკვირველია. აი თქვენს ეკრანებზე ამონათებული სწორედ ეს ვებგვერდი შევბრძანდით და დარწმუნებული უფრო მეტ დეტალს გაიგებთ, რომელიც ჩვენ ახლა ვერ მოგაწოდეთ პირდაპირ ეთერში. Of course. ძალიან დიდი მადლობა ამ შანსისთვის, რომელიც მიეცით ქართულ სტუდენტებს და მადლობა რომ მოხვედით და ჩვენი ეთერის მეშვეობით გაუზიარეთ მათ. Thank you very much for inviting me. გისურვებთ წარმატებებს. ყველას გისურვებთ წარმატებებს სწავლაში, ცხოვრებაში და დღეს დარჩენილ საათებში, რომელსაც ჩვენს შემდეგ გაატარებთ. ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.